Aba, patronul își găvește bolă, mă chelieți. Მოგვივის ხელთათმანიგი. მესამე საუკუნე ჩვენ წელთაღრიცხვამდე. ესეთი დიდი ხნის ისტორია გვაქვს. ბამბოლე. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა ძალიან საინტერესო პროექტი განახორციელა. პირველად ხრიდოლის ისტორიაში მათ გამოიყო დარბაზი, კეთილ მოეწყო. დღეს უკვე 100 ბავში ეუფლება სპორტს ამ უნიკალურ სახეობას, ეროვნულ ტრადიციებს უნდა გაუფრთხილოთ თუმცა სპორტში. Და გვახარებს ის, რომ უკვე 3 თვის თავზე ჩვენ გვყავს 20 პრიზიორი. Ეს კიდე ერთხელ ნათელია, რომ ყველა კარგი ინიციატივას და პროექტს აქვს მომავალი და დღეს ახალგაზრდა სპორტსმენებს დაუპატიჟეთ მუზეუმში, რომ მათ ზიარონ და გაეცნონ თუ რა ფესვებზე დგას ქართული სპორტი და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ვიზიტით ხელ შეუწყოს მათ შემდგომ დაუსტატებას. Ეს არის პირველი, ეს არის მეორე საჩუქარი ფაქტიურად ჩვენი ბავშვებისთვის. პირველი საჩუქარი იყო ის, რომ დაფუძნა ეს კლუბი ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში, იმიტომ რომ ეს არის პირველი სახელმწიფო კლუბი ხრიდოლის, აქამდე არ არსებობდა სახელმწიფო მფარველობის ქვეშ მყოფი კლუბი და ეს არის პირველი საჩუქარი ხრიდოლის ფედერაციისთვის და ზოგადად ქართული საბრძოლო ხელოვნებისთვის, გაკეთდა პირველი სახელმწიფო კლუბი და ამ პირველმა სახელმწიფო კლუბმა ამ მოკლე ხანში, ამ სულ რამდენიმე თვიანი ინტერვალში, ეს წლევანდელი კლუბია, ეს ნოემბრის თვეში დაფუძნდა, გააკეთა პირველი შედეგი და ამ მოსწავლეთა ჩემპიონატზე თითქმის ყველა წონით კატეგორიაში, ყველა ასაკობრივ ჯგუფში საპრიზო ადგილებზე გავიდნენ ამ კლუბის წარმომადგენლები. ძალიან დიდი შედეგი გააკეთეს, ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი ჩამოყალიბდა და სპორტის სამინისტრომ უკვე მეორე საჩუქარი გაუკეთა ამ ბავშვებს, რომ ამ სპორტის მუზეუმში მოიყვანა და აი ამ მნიშვნელოვან ისტორიას ქართული სპორტისა, ქართული საბრძოლო ხელოვნებისა, ქართველთა მხედრული ტრადიციებისა კიდევ ერთხელ გაეცნობიან ჩვენი ბავშვები. ამას ისედაც იგებენ სპორტულ დარბაზში, მაგრამ სულ სხვა არის, როცა თვალსაჩინოებას ნახულობენ და თვალსაჩინოდ ნახულობენ იმას, როგორ რა სპორტი და რა გზა გაიარა ზოგადად ქართულმა მხედრულმა ტრადიციებმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს მეორე საჩუქარიც ჩვენი ჯგუფისთვის. ძალიან გახარებული ვარ აქ, რომ მოვედი მუზეუმში, მომეწონა დავათვალიერე ქართული უნაყოარი. სკოლიდან წამოვედი, რომ მენახა ეს ყველაფერი. მესამე ადგილზე გავედი და ძალიან გახარებული ვარ. Thank you.